მე პირველ რიგში ბოდიში მინდა მოუხადო ყველა იმ ადამიანს, ვისაც ახამწუთას დროს ვართმევ. Შეიძლება რიგითი ამბავი იყოს ვიღაცების, მაგრამ პირადად ჩემთვის ძალიან ამათ მტკივნეული იყო. ამაზე ერთი თვე ვფიქრობ, რომ შეიძლება ის დღე დადგეს, რომ აჭარის ტელევიზიიდან გამანთავისუფლონ, კაგი სიტყვა, გამაგდონ. Am televizijas chemamdets ase ekcheodin adamianebs da tu kitkhvas gavagzert ase moekcevian khval da zek. Pirlivve dghidan chven am televizijashi fekhi shemovadgit chems megobartan ertat bacho gurabanidzestan ertat vtsdilobt rom gza gavqvalot mediashi romelis realurat ari iqo. Realurat ari iqo is tanamedrove tekhnika tekhnologiebi rats chven nelnela davgerik radioshi mere televizijashi da ase movdivat. Ai uamrav akhalgazrdas gza გაუხსენით რომ აგერა ბურთი მოედანი და შენს მაყურებელს შენი პროფესიით ემსახურე და მიაწოდე რეალურად ის რაც ჭირდება, რაც შენ გჭირდება კი არა, იმისთვის რომ საღაცა დაგაფასონ, არა, იმისთვის რომ მასა ჭირდება, რეალურად საზოგადოებრივი მოწყებლის მიღწევა არის ის რომ რა არის ევროპული საზოგადოებრივი მოწყებელი, არის ის რომ შენ გემსახურო. თქვენთვის ვიყოთ, მაგრამ დღეს ეს აღარ ხდება. დღეს ეს არ არის პრიორიტეტული. დღეს არა მთავარი. გიორგი მურვანიძე გაუშვეს. კი ბატონო, ხვალ თუ მე ჩავრთავ ტელევიზორს აჭარის არხზე და ჩავრთავ აუცილებლად. იმიტომ რომ ეგ არ ჩემი ოჯახი, აი ეს კედელიც უაკეთებულია და ლოგოც რო არის ეხა ამ წუთას. ჩემი წვლილი აქვს, რიგითი წვლილი არა. მართლა ჩემი წვლილი და ჩემ მეგობრებთან ერთად. ამას ვაკეთებდი და გულსატკენია. გულსატკენია, მეტი არაფერი. იგივე შედარება შემიძლია გავაკეთო. იგივე შედარება, რომ სახლიდან გამაგდეს. იმ სახლიდან, რომელზეც აი აგურ-აგურ ვალაგებდი რაღაცას. რას ვითხოვდი აქამდე? სამწუხაროდ. დამეთანხმება. დამეთანხმება ბატონი იმზა. რას ვითხოვდი აქამდე? უბრალოდ მკითხეთ, რაღაცა მკითხეთ, რაღაცები ვიცი მე. და კიდე ერთხელ მინდა ხაზგასმით ბოდიში მოუხადო თითოეულ ჩემ თანამშრომლებს, ვისაც ამ წუთას აი ამ ფაქტით დისკომფორტი შეექმნა. დისკომფორტი შეექმნა აი ჩემს მეგობრებს, რომლებიც აი ამ წუთას თემური პულზე კადრს ცვლის, რომ ვიცი რა შეწუხებულია. ვიცი და ბოდიშ გიხდი რომ აქამდე მივიდა საქმე. მე გიხდი ბოდიშ და უხდი მაყურებელს რომ დროს ვართმევ. უბრალოდ იცოდეთ რომ ეს მარტო მე არა, ეს მარტო ბაჩოს არა, ეს მარტო გუგას არა. ეს მარტო იმ ადამიანებს არ ხვდება. ხვდება თითოეულ ჩვენთაგან. ბატონ ემზარსაც ხვდება ეს. დღეს არ ხარ სამწუხაროდ პირველი. მე არ ვამბობ რომ ჩვენ რაღაცა მტრები ვარ და არა. მე მაგ იმედი და ვიტოვებ იმედს. კი ბატონ. მე ვიტოვებ იმედს რის რომ მოვეგებით აზრზე ადრე თუ გვიან. იმიტომ რომ თუ ქვეყანა გვინდა, ქვეყანა იწება აი ასეთი ამბიდან, დეტალებში, პატარა ამბებში, პატარა პრობლემებში. რა მოხდა მერე? რა არა გაუშვეს, გავაგრძელოთ ცხოვრება. მაგრამ თუ კომუნიკაცია არ შედგება, ეგრე არა. პროცესები ვერ დაალაგდება, მე ასე მგონია. ხა და კიდე ერთხელ ვამბობ, რომ გარეთ ადამიანებია, რომლებიც ნერვიულობენ და განიცდიან. თავიდანვე კიდე ვამბობდი, რომ HR-ის პოზიცია არ არის მხოლოდ იურიდიული წიაღსვლები. რაღაცა ასეა ისე, არა, ფსიქო, აი დამელაპარაკე. რა იცი მანამდე როგორ ელაპარაკა, რა იქნებოდა, როგორ იქნებოდა, როგორ დაალაგდებოდა. არა, მე უნდა ვეცადო მარტო, ვიღაცამ უნდა ეცადოს მარტო, რომ რაღაც ადამიანურ ჭრილში გადავიტანოთ. არა, ნუ აი მე არ მქონდა იმის ილუზია, რომ აი ამას ასე ვაკეთე ფორმულირებას, რომ მე გამაგდებდნენ საზოგადოებრივი მოწყებლის აჭარის ტელევიზიიდან. გამაგდეს. ეგ არის გულსატკენი. ჩემმა ტელევიზიამ ყველაფერი გააკეთა იმისთვის, რომ მე გამომიყვანა მოძალად. აი ახლა ადამიანები, რომლებიც ფიქრობენ და ცდილობენ, რომ ხარ დაგვიჭირონ ამ პროცესში, აი ამასაც თამამად ვერ ამბობენ, იმიტომ რომ რაღაცა ისეთი ამბავე მოიტანეს. თუ კადრებს ნახავთ, მე ჩემი მოტივაცია თავიდან ბოლომდე გურაბანიძისაც ბაჩოსიც მოტივაცია იყო, რაც დირექტორმა არ გააკეთა, რომ ის გაუგებრობა, რაც გაჟღერდა კონკრეტულ დღეს ერთი თვის წინ და რაც ხდებოდა, განემუხტა სიტუაცია, რომ თავარი ფუნქცია რაც არის ბორცვე კითხები, მართველოსვე კითხები, ყველა პასუხისგებელ პირს ვეკითხები, რომ რა არის თავარი პასუხისმგებლობა თქვენ? რა უნდა უზრუნველყოთ? ბატონო გოგა, თქვენ რა უნდა უზრუნველყოთ? ვიცით რომ იყურებ, ან ახლა თუ არ მიყურებ, მოგიყვებიან. რა უნდა გექნათ და ამდენი ხნის განმავლობაში რა მინდა მე ქუჩაში აქციაზე?
რატო უნდა ვიდგე? თქვენ შეგიძლია დამაბრალოთ, რომ მე ანგაჟირებული ვარ. არა. ტყუილი, ეს თქვენ ციცით, რომ ეგრე არა. და ჩემს მეგობრებს, ჩემს კოლეგებს, ადამიანებს, რომლებიც გულშემატკივრობთ, გეუნებით და გიმტკიცებთ, რომ ჩვენ მოძალადეები არ ვართ. ჩვენზე ძალადობენ ამ ხნის განმავლობაში და ამას ვამბობთ უკვე. დიდი ხანია ვამბობთ. აქ ჯდომა ჩემთვის არის წამების სტოლფასი, იმიტომ რომ არ მიყვარს ასე. საჯარო ამ მთელ თვე უნდა ვინერულო კიდე იმის გარდა, რომ უსამსახუროდ ვარ დარჩენილი. გეკითხებით, რა არის თქვენი პასუხისმგებლობა ხალხო? ჩემ შვილს ეგ არ უნდა ენახა. და არის ზუსტად აი სიტყვას არ ვიტყვით, თქვენ და არ ვიტყვით სახელი, რასაც ნიშნავს ეს, რაც გააკეთეთ ეს ამაზრზენი საქციელი, რომ ჩემ შვილს აჩვენეთ. იქნება და მე მცხვენია, კაცო. რატო აჩვენეთ?